ვაგრძელებ დეკოლონიზაციის საკითხს. დიდი ბრიტანეთი თავად იწყებს დეკოლონიზაციის პროცესს. საფრანგეთის პოზიცია იყო ბრიტანელებისაგან ძირეულად განსხვავებული. ომისგან დასუსტებული საფრანგეთი თვლის, რომ მისი სიძლიერე საფუძველი ისევ და ისევ კოლონიებია, რომ მხოლოდ კოლონიების შენარჩუნებით საფრანგეთი შეძლებს სიძლიერის შენარჩუნებას. 1944 წელს დეგულის მიერ მოწვეული ბრაზავილის კონფერენციის მიზანი არის დეკოლონიზაციის დაწყება. მისი ძირითადი მიზანი არის ფაქტობრივად მოდერნიზაცია და ლიბერალიზაცია. მეოთხე რესპუბლიკის კონსტიტუცია ამ მომენტისათვის ითვალისწინებს წოდებული ფრანგული კავშირის შექმნას, რომლის ჩარჩოში კოლონიებს ეძლევათ ასიმილაციის ან ავტონომიის გზით მოძრაობის შესაძლებლობა. 1958 წლიდან საფრანგეთი იძულებულია დაიწყოს დეკოლონიზაციის პროცესი, რადგან უკვე აღარ აქვს იმის ძალა, რომ შეინარჩუნოს თავისი კონტროლი კოლონიებზე. ბელგიასაც აგრეთვე სურდა არიდებოდა დეკოლონიზაციის პროცესს, მაგრამ იძულებული არის გათავისუფლოს და დამოუკიდებლობა მიანიჭოს თავის კოლონიებს. იტალიური კოლონიების საკითხი არ იყო გადაწყვეტილი იტალიასთან სამშვიდობო შეთანხმებით. ჩვენ სამშვიდობო შეთანხმებაზე იტალიასთან უკვე ვისაუბრეთ. და იტალიის კოლონიების საკითხის გარკვევა საბოლოო ჯამში დაეკისრა გაეროს. 1959 წელს გაერო საბოლოოდ გადაწყვეტს, რომ ლიბია გახდება დამოუკიდებელი 1952 წლამდე, ხოლო სომალი კი იტალიური ათწლიანი ზედამხედველობის შემდეგ გახდება დამოუკიდებელი. რაც შეეხება ერიტრეას, ის შევა ეთიოპიის შემოდგენლობაში. ლიბია მიიღებს დამოუკიდებლობას 1951 წლის 1 იანვარს და აირჩევს მონარქიულ რეჟიმს. ამერიკის შეერთებული შტატები და დიდი ბრიტანეთი მიიღებენ უფლებას ამ სახელმწიფოს ტერიტორიაზე შეინარჩუნონ თავისი სამხედრო ბაზები. დეკოლონიზაციის პროცესზე საუბრისას ჩვენ აგრეთვე შევეხებით ლათინურ ამერიკასაც. სამხრეთ ამერიკაში სახელმწიფოებმა მეტნაკლებად შეიტანეს თავისი წვლილი ომის მიმდინარეობაში არგენტინის გარდა. 1955 წელს ხელი მოეწერა ჩაპულტეპეკის აქტს, რომლითაც ამერიკული სახელმწიფოები უსაფრთხოების სფეროში ერთიანი სისტემის შემოღებას აპირებენ. 1957 წელს რიო-დე-ჟანეიროს კონფერენციაზე ისინი ხელს აწერენ რიოს პაქტს, რომელიც არის ინტერამერიკული ურთიერთდახმარების აქტი. 1958 წელს ინტერამერიკული კავშირი გაძლიერდება ამერიკულ სახელმწიფოთა ორგანიზაციის ქარტით, რომელსაც 20 სახელმწიფო მოაწერს ხელს. ომის შემდეგ ამერიკის შეერთებულ შტატებსა და სამხრეთ ამერიკის სახელმწიფოებს შორის ურთიერთობები ცივდება. ეს სახელმწიფოები ითხოვენ სამხედრო კონტინგენტის გაყვანას მათი ტერიტორიებიდან და სურთ მარშალის გეგმაში მონაწილეობის მიღება. 1946 წელს არგენტინაში მოხდება გადატრიალება და ხელისუფლებაში მოვა პოლკოვნიკი პერონი. ის ჩამოაყალიბებს ფაშისტური ტიპის რეჟიმს და მის პოლიტიკას ახასიათებდა პოპულიზმი ანტიიმპერიალიზმისა და ნაციონალიზმის ელფერით. ლათინური ამერიკის სახელმწიფოები ასევე აპროტესტებენ საფრანგეთის, დიდი ბრიტანეთის, ჰოლანდიის მფლობელობის გამო ლათინურ ამერიკაში. ნუ მოგეხსენებათ, ამ სახელმწიფოებს ჰქონდათ ტერიტორიები თავისი კონტროლის ქვეშ ლათინურ ამერიკაში. ეს არის მაგალითად ფოლკლანდის კუნძულები, ბრიტანული გონდურასი,
რომელსაც მოითხოვდა გვატემალა, მარტინიკა, გვადალუპე, გვიანა, ფრანგულ ტერიტორიები. ლათინურ ამერიკაში მიმდინარეობს ნაციონალისტთა ბრძოლა ეკონომიკური დამოუკიდებლობისათვის, ან კიდევ შიდა სახელმწიფოებრივი გადატრიალებები, როგორც ეს მოხდა პარაგვაიში 54 წელს, ან რევოლუციები, როგორც ეს მოხდა გვატემალაში. ლიბანსა და სირიაში ეთალიგან მანდატები საფრანგეთს მიანიჭა. ფრანგებს უჭირთ თავისი კონტროლის შენარჩუნება რეგიონზე, განსაკუთრებით ინგლისელების გამო, და იძულებულები არიან ამ ორ ტერიტორიას დაპირებული დამოუკიდებლობა მიანიჭონ. ბრიტანელები საფრანგეთისათვის წარდგენილი ულტიმატუმით აიძულებენ მათ უკან დაიხიონ და 1955 წელს ეს ორი ტერიტორია მიიღებს დამოუკიდებლობას. თავის მხრივ ბრიტანელები დამოუკიდებლობას მიანიჭებენ ერაყს და ეგვიპტესაც. Nu te cunoști așa, tu m-am săcit că ești joan, joan gazi, tot au permis de vise au bret din alegerii bis suelobași. Da, mă ochi de bolo bis, nu prostoret, își au dat sau decolonizații, cel și ce așa va fi bit cronologiul, ce așa va fi bit agresiv, Israel să aibă tipul check nas. ათასწლეულების სურვილისა და თეოდორ ჰერცელის სიონიზმის, ანუ დაბრუნება ფაქტობრივად იერუსალიმში, უბიძგებს ათასობით ებრაელს დაბრუნდეს პალესტინაში და შეუერთდეს იქ მცხოვრებ ებრაელებს. 1914 წლებში რუსეთიდან ემიგრირებული 2 მილიონი ებრაელიდან 60,000 დასახლდება პალესტინაში, სადაც ისინი შეადგენენ ინტელექტუალურ შრეს თავისი განათლების წყალობით. პირველი მსოფლიო ომის შედეგად ამ ტერიტორიებზე მანდატი დიდ ბრიტანეთს ერგო. ერთალეგის მხრიდან ბალფურის დეკლარაციით 1917 წელს დიდ ბრიტანეთს ჰქონდა ორაზროვანი მანდატი ებრაელთა ეროვნული კერის დაარსებისათვის, ხელშეწყალეთა მხრივ და პალესტინელთა უფლებების გადარღვევის გარეშე უნდა განხორციელებული იყოს მეორე მხრივ. თავიდან დიდი ბრიტანეთი მხარს უჭერდა ებრაული კერის დაარსებას პალესტინაში, მაგრამ დროთა განმავლობაში მან თავისი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე გადაწყვიტა პალესტინელთა მხარდაჭერა. ეს ინტერესი იყო გამოწვეული ემიგრაციის შეჩერებით, ტერიტორიის ფრაქციება დაყოფით და უკეთესი კონტროლის განხორციელებით გამოწვეული. მისივე ინტერესებს ემსახურებოდა, ანუ დიდი ბრიტანეთის ინტერესებს ემსახურებოდა ებრაელთა და პალესტინელთა ურთიერთგადაკიდება. მეორე მსოფლიო ომის დროს საზარელი გენოციდი აძლიერებს სიონიზმს და ებრაელების ნაკადი პალესტინის მიმართულებითაც ძლიერდება. 1919 წლისათვის ებრაელთა კოლონია შედგებოდა 65,000 კაცისგან. 1955 წელს ებრაელები პალესტინაში აღწევენ 543,000, არაბები კი 1955 წელს პალესტინაში დასახლებული არაბები არიან 1,240,000 კაცით შემოიფარგლებიან. ეს კოლონია შეადგენდა თითქმის კვაზი სახელმწიფოს, ხოლო სიონიზმი გახდა ებრაული ნაციონალიზმისა და იმ ებრაელთა მხარდაჭერის ძირითადი ინსტრუმენტი, რომლებიც დასახლდნენ პალესტინაში. ებრაელები დიდ ყურადღებას აქცევდნენ მიწათმოქმედებას, რომელიც განასახიერებდა მიწის კონტროლის სიონისტურ იდეას და მიწის კონტროლის შესაძლებლობას. ებრაელთა ეროვნული ფონდის მეშვეობით ნაკიდ მიწებზე იწყება კიბუცების მშენებლობა, სოფელი კოოპერატივი და აგრარული მეურნეობა. ბევრი ებრაელი, რომელიც მონაწილეობდა კიბუცების მშენებლობაში დაარსებაში, მნიშვნელოვან როლს ითამაშებს მომავალი ებრაული სახელმწიფოს ჩამოყალიბებაშიც. იწყება ებრაული ემიგრაციის წინააღმდეგ გამოსვლები და თავს იჩენს არაბული ნაციონალიზმი.
ამავდროულად ჩნდება პალესტინელთა და მათი წესწყობილებისა და საზოგადოების გადარჩენის საკითხიც. Ну, ეს საკითხი დგება დღის წესრიგში. Realurat ebraeli emigrației, ebraulii emigrației, ძირითადი მიზანი არ არის პალესტინელთა ექსპლუატაცია, ასიმილაცია ან მათი დომინირება. Ebraelebi სრულ წარმოადგენს ისეთი საზოგადოების შექმნა, ისეთი სახელმწიფოს შექმნა, რომელშიც პალესტინელებს არ აქვთ საერთოდ არანაირი ადგილი. Როგორც თქვით, 1926 წლამდე დიდი ბრიტანეთი იცავდა ებრაელთა კოლონიას, ხოლო 1926 წლის შემდეგ მათი მიზანი გახდა არაბების დაცვა ებრაელთა მასიური ემიგრაციისგან. 1945 წლის მაის-ივნისში სიონისტი ლიდერები მოითხოვდნენ ბრიტანელებისგან გადაეცათ პალესტინა ებრაულს, გადაექციათ უფრო სწორედ პალესტინა ებრაულ სახელმწიფოდ და დაერთოთ დამატებითი 100,000 ემიგრანტისათვის შესვლის ნება. 1945 წლიდან ჰაგანა ებრაული კოლონიის იატა ქვეშა გასამხედროებული ორგანიზაცია იწყებს სამხედრო ბრძოლას ინგლისელთა წინააღმდეგ. ეს ბრძოლა მიმდინარეობს მემარჯვენე ორგანიზაციასთან, ირგუნთან ერთად, რომელიც ბრიტანელებს 1944 წელს აუჯანყდება. საბოლოო ჯამში საკითხი გასახილველად გადაეცემა გაეროს. გაეროს კომისია 1947 წელს მდგომარეობის შესწავლის შემდეგ გამოდის ტერიტორიის გაყოფის ინიციატივით. Palestinii teritorii s-au უნდა ერგოს ებრაელებს, მაშინ როდესაც ისინი პალესტინის მოსახლეობის მხოლოდ 30% წარმოადგენდნენ. Რამოდენიმე შეწორების შედეგად ამერიკის შეერთებული შტატები და სესრკ მიიღებენ აღნიშნულ გეგმას, რომელზეც უა სიტყვის დიდი ბრიტანეთი და არაბები. 1947 წელს ამ გეგმას უყრიან კენჩს 33 ხმით 13-ის წინააღმდეგ და შეიკავებს თავს. არაბების უმაღლესმა კომიტეტმა, რომელიც აერთიანებდა პალესტინაში მოქმედ არაბულ ორგანიზაციებს, განაცხადა, რომ არ აღიარებდა ამ გადაწყვეტილებას და არ მიიჩნევდა მას ლეგიტიმურად. ბრიტანელები ტოვებენ პალესტინას, რადგან აღარ შეუძლიათ სიტუაციის მართვა. გაერო ვერ ახერხებს თავისი გეგმი ტერიტორიების დაყოფის უზრუნველყოფას. Arabuli სახელმწიფოები იმუქრებიან ომით, ხოლო 1948 წლის 14 მაისს დაარსდა ისრაელის სახელმწიფო, 14-დან 15 მაისის ღამეს ბრიტანელი პროფესორი თომაღლესი კომისარი და ბრიტანელები ტოვებენ პალესტინის ტერიტორიას. დანარჩენ ლექციებზე ჩვენ უკვე გავიხილავთ პირველ ომს და დავიწყებთ საუბარს დეკოლონიზაციის პირველ ფაზაზე, რომელიც მიმდინარეობდა აზიაში.